დასავლეთის მიერ მართული მეხუთე კოლონა, როგორ ჩანს, სერიოზულად აპირებს ქვეყანაში დესტაბილიზაციის შექმნას და იმ თითქოს რაღაცა უწყინარი და ყველასთვის გასაგებ პოზიცია და გასაგებ მდგომარეობა, რომელიც ეფუძნება იმას, რომ საქართველომ უნდა დაიწყოს რუსეთთან ურთიერთობა, ფრენები უნდა აღდგეს, სავიზო რეჟიმი მოიხსნა და აი ამ რაღაცა ისეთ საკითხზე, რაზეც ყველა ვთანხმდებით, რომ ეს არის წინგადადგმული ნაბიჯი, ეს არის ძალიან პრაგმატული ნაბიჯი და ეს ნაბიჯები მიგვიყვას ჩვენ ტერიტორიულ მთიანობის აღდგენამდე, აი ამ საკითხთან დაკავშირებით აპირებენ ახალი გავრილობის ღამის შექმნას. ჩვენ წინა გადაცემაშიც ვისაუბრეთ ამ საკითხზე. ეხლაც გვაქვს ამაზე საუბარი, იმიტომ რომ ყოველდღიურად ცეცხლი ინთება აი ამ პროცესების მიმართ, ჯერ კიდევ არ დაშვებულა თვითმფრინავი, სხვათა შორის ავიაკომპანია აზიმუტი, რომელსაც მანამდე შეყვანილიყავდა ეს ცხინვალი და სოხუმი ცალკე სახელმწიფოებად, ეს ამოღებული იქნა უკვე და ისინი ცნობენ მთლიანად იურისდიქცია საქართველოს და მთლიანად აი ეს პროცესები იქნება ასევე სხვა ავიაკომპანიების მხრიდან, ვინც იფრეს საქართველოში და მე არ ვიცი ამაზე როგორ შეიძლება ადამიანმა აი ამ ყველაფრის წინააღმდეგ წახვიდე. იმის გამო, რომ მილიონამდე ქართველი დღეს ისარგებლებს ავიაკომპანიების საშუალებით და რომ უიზო მიმოსვლის შედეგად ქართველი გლეხი გაიტანს პროდუქციას რუსეთში, აი ამაზე შეიძლება რაღაცა ორი აზრი არსებობდეს. Ეს მთავარი თემებით პირდაპირ ეთერში ჩვენი ჟურნალისტები შემოგვიერთებია ნიკა საჯაია, გიორგი კუიჟინაძე, სალომე ლაბაძე და ქეთინა დიბაიძე. რუსეთის საერთაშორისო იზოლაციაშია, საქართველო კი სულ უფრო ფართო თუხსნის კარს მოსკოვს იზრდება იმ რუსული კომპანიების რაოდენობა, რომელიც პირდაპირ რეისებში ასრულებს. ოცნების პოლიტიკის შესაბამისად მოსკოვთან მიმოსვლას აღადგენს გაიაშვილის ჯორჯიან ეირვეისი. აზიმუტი, რომელიც უკრაინაში სანქცირებულია, თბილისში ორ დღეში გამოფრინდება მოსკოვიდან. კომპანიის ვებგვერდზე დროებით ამოიღეს ჩამონათვალიდან ოკუპირებული აფხაზეთი და ცხინვალი, როგორც ეგრეთ წოდებული დამოუკიდებელი სუბიექტები. ივანიშვილის გუნდი ოკუპანტებთან პირდაპირი მიმოსვლის აღდგენით კმაყოფილია, საზოგადოება კი ხანგრძლივი წინააღმდეგობისთვის ემზადება. ევროკავშირში ამბობენ, რომ ხელისუფლების გადაწყვეტილება შეშფოთებას იწვევს, საქართველოს საგარეო კურსი სულ უფრო შორდება პარტნიორებისას. ნიკა საჯაია მუშაობს თემაზე. ნიკა, კიდევ რა გამოხმაურებები მოხვდა დაგეგმილ რეისებს მოსკოვიდან? თავად მოსკოვიდან მოყვა გამოხმაურება. ეს არის დუმის დეპუტატი, რომელიც თბილისშია დაბადებული და რომელმაც მიმართა რუსეთის გენერალურ პროკურატურასა და ტრანსპორტის სააგენტოს დაინტერესდეს კომპანია აზიმუტ ეირლაინსის მუშაობით. ზურაბ მაკიევი ნეგატიურად აფასებს გადაწყვეტილებას, რომ რუსულმა ავიაკომპანია მას შემდეგ, როდესაც საზოგადოება საქართველოში გაღიზიანდა, აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი ამოიღო დამოუკიდებელი ქვეყნის სიიდან. ის მიიჩნევს, რომ კომპანია ახლა ქვეყნის საბოტაჟს ეწევა. თუმცა დღეს მთელი დღის განმავლობაში მართველი პარტია ცდილობდა გაემართლებინა რუსული ავიაკომპანიის საქციელი და დადებითი ფაქტორებისკენ მოგვიწოდებდა მედიას, რომ სწორედ ამისკენ შეგვეხედა. თავად ქართული ოცნების განცხადებები და ბოლოდროინდელი გადაწყვეტილებები კი შემაშფოთებელია ევროპელებისთვის. ოკუპირებულ აფხაზეთსა და სამაჩაბლოს დამოუკიდებელი სახელმწიფოების ჩამონათვალში იმ რუსული ავიაკომპანიის გვერდზე შეხვდებოდით, რომელსაც საქართველოს საჰაერო სივრცეში მოსკოვი-თბილისის პირველი პირდაპირი რეისის შესრულების უფლება მიეცა. რუსულმა კომპანია აზიმუტმა ოკუპირებული ტერიტორიები ქვეყნების ჩამონათვალიდან მხოლოდ მას შემდეგ გამოიღო, როცა ფაქტს ქართველი საზოგადოების დიდი ნაწილის გაღიზიანება მოყვა. აზიმუტ ეირლაინსის ამ ფაქტმა კი ქართული ოცნების საპარლამენტო ლიდერების განსაკუთრებული მოწონება დაიმსახურა. ზოგი საყვედურსაც კი გამოთქვამდა, თუ რატომ ველოდით რუსული ავიაკომპანიისგან სხვანაირ ქმედებას, ანუ საქართველოს სუვერენიტეტისადმი პატივისცემას. რუსეთის ფედერაციის კომპანიისგან არ უნდა ველოდოთ იმას, რომ საქართველოს დამოუკიდებლობის იმითი ლოზუნგებით იფრენს. მარტო იმისთვის შეიძლება ღირდა აი ამ ფრენების აღდგენა, სხვა ბევრი რაღაცეებისთვის და დათანხმება, რომ რუსულ კომპანიებს ჩაეედითებინათ, როგორც თქვენ თვით, ანუ ჩაესწორებინათ და აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი აღარ მოიხსენიებინათ და ცხინვალის რეგიონი სამხრეთ ოსეთთან და ცალკე რეგიონად აღარ მოიხსენიებინათ.
Liderii განსხვავებით ocupierebuli teritoriul bizdamu, ghidabal sahan cipoi, bad muhseni, bizsaket, ze comentarii zgageteba, arisurus, ocnebis, ședare, bitmeore, harishovan, ma deputate, ma da matana, pilirebuli partie, bizarmo, matgeneba. Națiunea Makisaretu partiul examinului din Holodis da imaxura, rom sartașorisul sancție, bi arda irhova, tumca canon de bleb, sakartolos canoni, ocupații șesaheb, da Constituția argahsenebiat. Ministru companiei Honda Abkhazeti da Osetii este sancționat de guvern. Mă dați monoglu, Abkhazeti sancționează tuturor bine, are prea să cânte. Sunt aici în Ghana, Abkhazeti este un mugi de bani sancționat. Cușin tășiale, este informația în foc. Ratom. Să zic că trebuie să te apucăs pe tine, mai cerut când să am început să fac asta. Ოცნების რიგებში არიან ის დეპუტატებიც, რომლებიც რუსეთისგან საფრთხეებს ვერ ხედავენ. შესაბამისად, რუსეთის მოქალაქეებზე სავიზო რეჟიმის დაწესებასთან დაკავშირებული კითხვაც და მოთხოვნაც მათთვის არარელევანტურია. Rato, mă pricrop robara, ne vizi că ceilor gasnili pe cana, dar absolut urat cu ăla sunt, hit cu ăla pe cana sunt gaps. Uizo regimi, nu gargo, nu gamona clice, nu zgarde, des gamona clice, nu de vise te bia rovelice, martla s-a putut să armuad genen, am de absolut urat să te iați armuad gen, s-a putut. Nu am hrivi, am hrivi, ta zisin armuad genen, dar armuad gen, s-a putut. Hai, hai, Kezerashvili's Butkis televizia, Kezerashvili's Helis Bichevma, daiceqes akhali da svatashvili's tavarmi arkhits miqo amas da chuta televizi chuta viziamats miqo am garkveul obstruktsieebs. Isegi amas rogor sheileba aruna miesalmo. Avia kompaniya, romesats qalda manamde Abkhazeti da Samkhret Oseti tsalke subyektebat ik chamonatvalshi, es qolaperi shetsvala man, anu realurat davinakhet rom am kutkhit situatsia იქითკენ მიდის, რომ საქართველოს იურისდიქცია სნობს ეს ავიაკომპანია და სხვა ის ავიაკომპანიებიც, რომელიც იფრენენ და მიუხედავად ამ ყველაფრისა, მაინც უკმაყოფილოები არიან. უკმაყოფილოები არიან იმიტომ, რომ მათ არ სულ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა. Ეს გზა რუსეთმა ფაქტობრივად დაიწყო უკვე საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენისთვის კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა, იმიტომ რომ ჩვენ ხო ვიცით, რომ ხა რუსეთთან ურთიერთობების შედეგად ერთ რომ დაიწყებთ მოლაპარაკებას იმ წუთას, რომ სოხუმს და ცხინვალს არავინ არ დაგვიბრუნებს, ამას ჭირდება ხანგრძლივი დრო, დობის აღდგენა, ურთიერთობების აღდგენა ადამიანებს შორის. ერგნეთის ბაზრობამ შეარიგა ოსები და ქართველები, ჩვენ ხო კარგად ვიცით და აქ გალაზოვი ჩამოდიოდა, პრობლემა აღარ იყო 2000 წელს ერთიან სახელმწიფოში ყოფნა, ცხინვალში ჩადიოდა, ქართველების ნომრებს იღებდნენ უკვე და აფხაზების ლიდერები, კიდე აფხაზეთის ლიდერები კიდე ჩამოიყვანა პრიმაკოვმა არაერთხელ მითქვია და ისინი უბრალოდ ცოტა ფართო იურისდიქციას ითხოვდნენ საქართველოს შემადგენლობა. აი როგორ შეიძლება ამ ყველაფრის წინააღმდეგ წახვიდე და ეს მუერთი მუჭა ნაძირლები, რომლებიც ლაპარაკობენ ქართველი ხალხის სახელი და ლაპარაკობენ, რომ თურმე ქართველი ხალხი არის აღშფოთებული, რომ ეს ფენები აღდგა და უიზო მიმოსვლა არის. Რომელ ქართველ ხალხზე ლაპარაკობენ ესენი? Რომელი ქართველი ხალხის სახელით ლაპარაკობენ? ჩვენ ერთხელ და სამუდამოდ ვამბობთ, რომ ეს მეხუთე კოლონა უნდა აილაგმოს ამ ქვეყნიდან, იმიტომ რომ მათ უნდათ კიდევ ახალი გავრილოვის ღამეები შექმნა, ოღონდ უფრო ალბათ რადიკალური ფორმებით. ეხლა მისული არიან ჯორჯიან ერვესის ოფისთან და იქ აწყობენ აქციას, აი რისთვის ვერ გავიგე. Ესენი იღებენ დაკვეთას, ხვალდა ზეგ საქმე-საქმეზე რომ იდგეს, შეიძლება ცეცხლი წაუკიდონ რუსთავეს და ეს პირველი არ ყოფილა და უკანასკნელი ჩვენ კარგად ვიცით, რომ მოღალატებმა საქართველოს დედაქალაქი გადაწვეს. ამიტომ ჩვენმა ხელისუფლებამ ყოველგვარი გარკვეული, აი ლოიალობის გარეშე, ყოველგვარი რაღაცა ისეთი დიპლომატიის გარეშე უნდა მიმოქმედოს და აი ამ კანონ დარღვევებს ქვეყნის მოღალატეებს უნდა გასცეს სათანადო პასუხი. არ შეიძლება ამას ჩვენ უყუროთ ესე შვიდათ და ესე, რა ვიცი, რაღაცა გულხედ დაკრეფილი.